რა შეიძლება ახლა ბაზარს რა მინდა ესეც თქვა მე აუცილებლად ჩემი არჩევის შემთხვევაში დავინტერესდები გავივლი ყველაფერს ამ ბაზრის კუთხით მაგრამ ერთი ვიცი რა ყველა ნორმალურ ცივილიზებულ ქვეყანაში ქალაქში რო შეხვალ ბაზრიდან იწყება ასე ვთქვათ კულტურა ცივილიზაციაც ყველაფერი მოწესრიგებაც ეთყობა იმ ქალაქსაც და ქვეყანასაც რა აუ მოსაწრებს მე ვთქვი რომ იყო ალბათ შესაძლებელი ახლა მე როგორც ამას თუ გასხედავ ელის ვთხოვ რა თუ ამირჩევენ და დავეხმარები ქალაქ რაღაც მოწესრიგდება დაიყო მე მგონი ცუდი არაფერი პროუბრალოდ მოვიკითხავ მე რა კავშირი მაქვს რა კავშირი უნდა მქონდეს ელისო რა კავშირი უნდა მქონდეს აი ვთხოვ მიპასუხო რა კავშირი უნდა მქონდეს როგორ წარმოგიდგენი ახლა თქვენ მე გული შემწივა როგორ ჩემ ისე და იმიტომ მოვიკითხავ მაგას ახლა მე ჩავეწვი და ელისო რა კავშირი უნდა მქონდეს ხა ხოცები რა არა მაგ რა რა არა გული არა, არ გამიგე შენ რა. ვერ გამიგე შენ რა. ბაზრის და ფაბრიკებისო. მე ისე მე არის. ელისო. დაგიანს ისე დავიწყრო ხაზი გაუს ეხვეწები არ გვინდა ეს ის რა ქვია. რეალობ გასდე ხოვ რა. სულ რაღაცა იმაში ვარ რა ქვია. ელისო. შემოხედე სულ რაღაც იმაში ვარ. არ გინდა აი კითხვა მაქვს შენთან. მაგრამ მალაკა მოდი შენ კითხვა მაქვს შენთან. არ გინდა ბაზარი მოწესრიგებული იყოს? რა თქმა უნდა მე არა არა ვიწერია როგორ არა ერთ რაღაცაში ქალაქში პირველად რო შედიხარ ბაზარში პირველად ზის ეს ქალები რომელიც თუ გაჭირვებულია მესმის მაგრამ იმ ჟვინტიანი ხელით პურსკები საწორ დაწერეს ეს არ გინდა არა ახლა მაგ თემებზე მე რა ყველფერი მე არა კორესპონდენტი ვარ ხალხთანაც აი არ გინდა ვინა ახლა უყურე ზესტაფში რა მოხდა სენატში რა მოხდა ის გზა თუ არ განთავისუფლა ის ბაზაზე ხუთი დაიწერა აი წავა ელისო როგორ გული შეიძლება შევარ ისე შევკიო მე ძმორი მინდა რომ ყველაფერი მოწესრიგო შეკითხვა მაქვს შეკითხვა თუ შეიძლება ბატონო ერთი შეკითხვა კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს მე მინდა თქვენ მისმინოთ ბატონო ირაკლია აი ერთი წუთი იცით რა არის აი ასეთი რაღაცები ხო არ დაიწყება ჩვენ გვეშინი აი ბიზნესში ვისა ვართ როგორც საქართველოს კარგად დაიწყო და მე არც ერთ კორესპონდენტს ეს არ დაუწერია მაგრამ 5.5 მილიონი რო წამართვა აი ესა ჩვენ ყველაზე მეშკვაწუხე ეგეთი მერცხი და არავის არ დაუწერებს და სიტყვა არ მოუღია ფოთში რო ბაზარი გაშენდა ხალხი მინდორში იდა და იყვაწო რა ყაი ბაზარი